ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ხშირად მოხდება მსგავსი რამ, რომ ღმერთი მოსულა ჩვენთან, ჩვენს გულს შეხებია, ჩვენს გონებას შეხებია, ძალიან ძალიან დაგხმარებია უფალი. მრავალი შემწეობა გამოუჩენია ღმერთ ჩვენს მიმართ და ჩვენ ძალიან ხშირად ნაცვლად იმისა, რომ ღმერთთან ყოფილიყავით, ღმერთი გავივდია ჩვენი გულიდან, ჩვენი გონებიდან. ყველა ის სიტყვა, რომელიც ჩვენ წარმოსვით მოყვასისადმი უდიერად, ყველა ჩვენი ის საქმე, რომლითაც სხვა ადამიანს ზიანი მოვაყენეთ, ეს არის ქრისტესთვის ზიანის მიყენება. ყველა სიტყვა, რომლითაც სხვა შეურაცხყოფთ, ეს არის ქრისტეს შეურაცხყოფა. რადგან თითეული ადამიანის სახით მოდის ჩვენთან ქრისტე, თითეული ადამიანი არის ის საშუალება, რომლითაც ჩვენ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ. ამიტომაც ჩვენ ძალიან ხშირად შევწევია უფალი, ძალიან ხშირად განუკურნები ვართ უფალს, ძალიან ხშირად შეხებია ჩვენს გულს, ჩვენს სულს და ჩვენს გონებას და ამავდროულად ჩვენივე საქმით, ჩვენივე სიტყვით, ნაცვლად იმისა, რომ ღმერთისთვის დაყანიყვეცა, ნაცვლად იმისა, რომ ღმერთისთვის მადლობა გადაგვეხადა, ჩვენივე საქმეები და ჩვენივე სიტყვებით ბევრჯერ გაგვიგდია ჩვენი გულიდან და ჩვენი ცხოვრებიდან ღმერთი. მაგრამ მიუხედავად ამისა, იგი მაინც მოსულა, კვლავ შეხებია ჩვენს ცხოვრებას, კვლავ რაღაცა გრძნობა, რაღაცა განცდა აღუძრია ჩვენში, მაგრამ ჩვენ ისევ იგივე მოგვიმოქმედებია და თითქმის ესე გრძელდება მთელი ჩვენი ცხოვრება.